ასოცდემნილ ოჯახს მცხეთაში ბინები გადაეცემა, კორპუსების მშენებლობა დასრულებულია. პროექტის განხორციელებაზე 5.500.000 ლარი დაიხარჯა. სამშენებლო სამუშაო მუნიციპალური განვითარების ფონდმა განახორციელა. დასრულებული საცხოვრებელი კორპუსები მცხეთაში დღეს მთავრობის წევრებმა დაათვალიერეს. ჯამბულ კახიანის 13 წლიანი ოჯახი 27 წელია ხის კოტეჯში ცხოვრობს. 6 მცირეწლოვან ცხოვრება გაუსაზლის პირობებში უწევს. აფხაზეთიდან დევნილი ოჯახი ბინას წლები ელოდება. ახლა უკვე კახიანების ოჯახი ერთ-ერთი იქნება, რომელიც მცხეთაში დევნილთა ამ საცხოვრებელ კომპლექსში ბინას მიიღებს. წარმოვიდგინეთ, აჯობებით ეს 27 წელია, აი ამ პატარა ოროთახიან სახლში ვართ. ოდა ცილუს გაგვაქვს თავი სიცივეში, წვიმა ჩამოდიოდა ზამთარში, რა გარეთ ყოფილიხარ, რა შიგნით ყოფილიხარ, ყველა იმაზე მარტო ფიცრითაა გარეთ. აი ეს სახლი შიგნით დანარჩენი დამცავი არაფერი არა, რაც არის გაკეთებული და ესე ჩვენი გარემონტებულია და ჩვენი გაკეთებულია. მცხეთაში დევნილებისთვის ორი კორპუსის მშენებლობა დასრულდა. ჯამში საცხოვრებელი სახლი 120 დევნილ ოჯახს გადაეცემა. პროექტი მთავრობის დაფინანსებით განხორციელდა და მისი ღირებულება 5.500.000 ლარია. იმას უცე ოჯახის ობიექტურ და გამჭვირვალე შერჩევას, რომლებიც აქ ამ მართლა შესანიშნავ კორპუსებში მიიღებენ საცხოვრებელ ბინებს, აქ თავისი სტანდარტული პროცედურები, რომელიც ჩვეულებრივ ვიწერს ხოლმე 3-4 კვირას, სადღაც 1 თვემდე. ეს პროცედურები მოიცავს როგორც მათი არსებული მონაცემთა ბაზაში რეგისტრირებული ქულების რაოდენობის შემოწმებას, ასევე ხელახალ მონიტორინგს შემოწმების პერიოდის შემდეგ, რაიმე ხო არ შეიცვალა. მცხეთაში ამ კორპუსების მშენებლობაზე 5.5 მილიონი ლარი დაიხარჯა, როგორც უკვე აღნიშნე 120 ბინიანი კორპუსების ასაშენებლად, თუმცა ჩვენ მუნიციპალური განვითარების ფონდს გვაქვს მიმდინარე პროექტები, რომელიც დაახლოებით 1500 ოჯახისთვის გათვლილი მიმდინარე პროექტებია, რომელიც დასრულდება 2019-ში, 2020-ში. სამშენებლო სამუშაოები მუნიციპალური განვითარების ფონდმა განახორციელა. პროექტი ორი საცხოვრებელი სახლის მშენებლობას, მიმდებარე ტერიტორიის კეთილმოწყობას და გარე განათების მონტაჟს ითვალისწინებდა. ორივე კორპუსს საკუთარი ავტოსადგომი პანდუსები აქვს. ასევე გზებზე დაიგო ასფალტ-ბეტონის საფარი და გაიმართა სანიაღვრე სისტემები. ბინები უკვე მზად არის მაცხოვრებლების მისაღებად. შესაბამისად ჯანდაცვის სამინისტრო იზრუნებს უკვე განაწილებს ამ ბინებს. რაც შეეხება თვითონ პროექტს, ძალიან საინტერესოა, რომ გათვალისწინებულია შეზღუდული უნარების მქონე პირთათვის, ადაპტირებულია, არის როგორც მრავალშვილიანი ოჯახებისთვის, ასევე ინდივიდუალური ბინები. გარდა ამ პროექტისა, მუნიციპალური განვითარების ფონდი დევნილთა საცხოვრებელ სახლებს ქუთაისში, წყალტუბოსა და ზუგდიდში აშენებს. პროექტების განხორციელების შემდეგ საცხოვრებელ ფართს 3700-ზე მეტი ოჯახი მიიღებს. მარტო წელს და მომდევნო წელს დევნილთა სახლების შენებლობებზე და შესყიდვებზე იხარჯება დაახლოებით 350 მილიონი ლარი. და რო შევადაროთ, როდესაც თქვა ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში 2012 წელს, ეს იყო 24 მილიონი ლარი წლის განმავლობაში და აი ორი წლის ბიუჯეტი არის 350 მილიონი ლარი. მცხეთაში დასრულებული საცხოვრებელი კორპუსები დღეს მთავრობის წევრებმა დაათვალიერეს. ამ ობიექტით მცხეთაში მცხოვრები დევნილები ბინებით სრულად აკმაყოფილდნენ.